Magisant Megurub, Chem Sakhaliaris, Vernezo, the dress, Meminda Gada, we rock it every video. Vishse, two are it, maybe we have the other Vishse video apps that two are Gaktanahi that come on the Gitch from Gada with the Naho team in Donum Sakmout Cargo video, Bigamoida. No, Beverly like it's more grow the burst moids on Amdom Gitch out from Quince Nahot. Da, two are it, Raris, Wishi and Razev Saubrob Serto, Wishi are society, so that Chegids liat Iapat Gamuts erot new tabby, not come the shades Lebasogi was. Scammy and shades leba armo with this real rat nifty and chamo with the scapjabuli. Tumsa darts unable biari knebi tamitum umet esobaris argi on the shekhedo trading stays on the gamoids erot. That dress swap reps hodas hot technicis gamots era sickne by his technicas hodas harame bistuis chamo miosem the gamis mereque. Doubt est out, gawaketep unbox. Das sanam video dates reverti did it hona moxrod sats gada holt, which say. Da დააპირებთ რაღაცის გამოწერას, ჩაწერეთ ეს კოდი, რასაც ახლა ხედავთ ეკრანზე. Და როდესაც ამას ჩაწერთ, გექნებათ 50%-მდე ფასდაკლება. Და საკმაოდ დიდი ფასდაკლება ეს ჩემთვისაც და თქვენთვისაც დიდი ალბათობით. Და როდესაც გამოწერთ, სადაც იაფიან რაღაცას ასეთი ფასდაკლებით, ნუ კარგი იქნება, ეს კოდი არის XZCNLMB. როდესაც ამას ჩაწერთ promotional კოდში, გექნებათ ფასდაკლება. Და მოდი უკვე დავიწყოთ ვიდეო. პირველი რისი გამოწერაც მინდა და პირველი რამაც დიდი გამოხმაურება გამოიწვია ჩემს წინა ვიდეოში ეს იყო smart საათი რომელიც თუ არ გაქვთ ნანახი ჩამოვიდა დაზიანებული და ნუ სამწუხაროდ არ მუშაობდა და ამჯერად ვაპირებ გამოვწერო smart საათი არა და smart სამაჯური თუ არც ეს რა არის ეს არის სპორტული სამაჯური რომელსაც დახლობთ იგივე ფუნქცია აქვს როგორც smart საათს მოდი მოუძებნოთ აქ საკმაოდ კარგი ფასები აქვს როგორც ხედავ Zog products აქ არის 12 ლარი, ლარებში მიჩვენებს, შეგიძლიათ ესეც შეცვალოთ თქვენ. Smart საათი მოუძებნე და ეს რა შუაშია. Თუმცა 2 ლარი, what? Კიდე ერთი რაღაცის თქმა მინდა სანამ ვიდეოს დავიწყებდე, ეს არის ის, რომ Wish-ი არის ასეთი რაღაც, აწერია limited quantity deal. Ეს იმას ნიშნავს, რომ თუ გამოწერთ ამას პირველად, მოასწრებთ ამის გამოწერას პირველად, მაშინ თქვენ ჩამოგივათ ეს ამანათი, თუ არა და ვინმე სხვა გამოიწერს ამას პირველად, თქვენ გაგიუქმდებათ ეს გამოწერა და უკან დაგიბრუნდებათ თანხა. Და ამანათი არ ჩამოგივათ, ამიტომ ეს იცოდეთ, რომ აწერია ესეთი დაბალი ფასი, არ გეგონოთ, რომ ოდესაც გადაიხდით, ეგრევე ჩამოგივათ. Ანუ მოგებასავით არის თუ მოიგებთ, მაშინ ჩამოგივათ. Კარგი, მოდი ახლა მოუძებნოთ ის smart საათი, რაც მინდა, იმიტომ რომ ესეთები ვიცი რომ თითქოს ხარისხი არ აქვს კარგი რა. Გონი ვნახე ისეთ smart საათი როგორც მინდოდა. ეს არის როგორც ხედავთ, ეს Amazon-ზე ადრე ვნახე smart საათი, თუმცა იქ ღირდა თორცები $40. დიდი განსხვავებაა სხვა შორის 12 ლარსა და $40 შორის. Და როგორც ჩანს ზომებს ზომაერჩია თუ აქ არის ფერები ჩამთვლილი. ეს უკვე იმის მიმანიშნებელია რომ ძალიან მაგარი საიტია ვიში. Მოდი ავირჩიოთ შავი ჩოლებრივი, არ ვიცი. Და დავაკლიკოთ buy-ს. Კარგი, ერთი რაღაც დავამატეთ, ეს არის ჩვენი smart საათი. Მოდი ახლა მეორე რაღაცის დროა და მეორე მინდა გამოვწერო ტელეფონის ლინზა. Თუ არც ეს რა ფუნქცია აქვს საერთოდ ტელეფონის ლინზას, ეს არის გამადიდებელი, macro, wide angle, fisheye აქვს სხვადასხვა ფუნქციები. Და მინდა ერთ-ერთი გამოვწეროთ სადო, იმიტომ რომ აქ როგორც ნახეთ საქართველოში და თბილისში საკმაოდ დიდი ფასი ადევს ამას, ვისე შეიძლება უფრო იაფი იყოს. Ну, ისეთი როგორც მე მინდა, აი ზუსტად შეხვდა. Არის აქ 15 ლარიანი და არის 9 ლარიანი. თქვენი აზრით რომელს გამოვწერ? Რა თქმა უნდა 9 ლარიანს. Მოკლედ ეს არის ჩვენი ტელეფონის ლინზა, როგორც ხედავთ, ჩოლობრივი, რა ვიცი, დიდი ისეთი დიზაინი არ აქვს. ჩოლობრივი ლინზა, რომელიც, რა ვიცი, ესე დიდად თუ ადიდებს, რატომაც არ მგონია. Მოკლედ ეს 12X-ი და შავი. ამას გამოვწერ, შიპინგი აქვს 12 ლარი. დავამატებ და ნახოთ დაემატებოთ ვარ დაემატა ოკეი მესამე უკვე არჩეული მაქვს რადგან მინდა სპიკერი bluetooth-ის და ეს როგორც ჩანს კარგად გამოიყურება თან დიზაინის მომწონს გვალია ორიგინალურია და როგორც ჩანს ოფერი არ აქვს უკვე ვადა გავუვიდა ისე ღირს $48 დაემატება შიპინგი $27 ნუ ცუდად არ გამოიყურება როგორც ჩანს bluetooth-ს უკავშირდება ვისაც გინდათ სპიკერი, გირჩევთ რომ გამოიწეროთ, თუმცა არ ვიცი ვიშიდან როგორი ჩამოვა. დღეს ამას გავიგებთ და დავაკლიკოთ buy-ს. ესე ჩვენი მესამე ნიუთი დაემატა და მოდი ახლა გადავიდეთ მეოთხეზე. მეოთხე დიდი არაფერი არ არის, ეს დიდი ალბათობით იმუშავებს, რადგან რა ვიცი, ეს რო არ მუშაობდეს, რა უნდა მუშაობდეს, არ ვიცი.
ეს არის USB ჩარჯერი, რომელსაც ექნება 3-4 პორტი ასე. Da minda rom fast charging kondes rom strafad atinos chemi telefoni. Europis plagi kondes. Eta imarta chem khobas. Europis plagi kondes. Da peri iqos ami lurji. Bais. Cheni meotkhi nutits daemata gadavidet mekhuteze, mekhute minda. Rame chota gansxovebuli, imtoro ak teknikaze sul ro var gadasuli, minda rame tani 60-ით sado wishidan, imtoro arastros ar gamomitseria. Amistvis meavarchi jaketi, rame rom gamovitsero, imtoro, ravits, maikas, ekhla mains ar chavitsmi, imtoro chota ar iqos tsiva. Albat atqobt imit, rats matsvia. Es ert jaketi momezana, chota originaluria Jack Danielsis jaketia. Simartle gitkhrat ar vitsi rato, mara rotsats chamuqevi wishs, umetes jaketze, umetes tansatsmelze iqo brandingi. რეკლამებით იყო სავსე, აი იყო რაღაც ფანიშერი, ფანიშერი მაინც სულ რეკლამა არ არის, მაგრამ Ford, Mercedes, BMW, რატომ და იყოს BMW? ჟაკეტზე არის, თუმცა მე რას ვამბობ Jack Daniels-ის ჟაკეტს ვიწერ. ზომა ვირჩიოთ, ზომა სავირჩიო. M's. აუ, pass my passive. XXS იღებს მარტო 18 ლარი? რატო იზრდება 18 ლარიდან ეგრევე 54 ლარამდე? შანდაბა ჩიპინგი 27 ლარი ცოტა ძვირი გამოდის ჟაკეტისთვის ნუ იმედია ის მაინც ჩამოვა რაც არის კაი ჩანდაბას დავაჭიროთ ბაის შემდეგ ნიუთისთვის მე ვეძებ წვერის სავარცხელს თუ არ ცდეს ეს რა არის წვერის სავარცხელი ცხელდება და ნუ წვერს ასწორებს მე ხლა არ მაქვს თლად დიდი წვერი ისეთი რომ სავარცხელი სჭირდებოდეს თუმცა მინდა მომავალისთვის მინდა ცოტა გავიზარდო მე შეიძლება თქვენს ნახოთ ეს ჩემი წვერი თუ გავისდი და მოდი ავარჩიოთ რამე და გამოვწეროთ აქ არ ვიცი ზუსტად ვერ გქოვით. კარგი ვნახე ეს წვერის სავარცხელი. ტიპი მენა გახარებულია თმასი ვარცხნის წვერის სავარცხელით. კაი, მოკლედ ეს იყოს ეს გამოვწეროთ როგორც ჩანს, რა ვიცი, ნორმალური სავარცხელია. კარგი, ავარჩიოთ ევროპის ფლაგით და გამოვწეროთ 10 არის დარჩენილი. რეიტინგი საერთოდ არ აქვს, ანუ შეიძლება ძალიან აგავი ჩამოვიდეს და წესით არ უნდა გამიკვირდეს. ოკეი, დავაჭიროთ ბაის და დაემატა, დაემატა. კარგი, კიდე ერთი რამ მინდა რაც გამოვწერო, ეს არის ფეხსაცმელები, რამე ისეთი ნორმალური, რასაც მართლა ჩავიცმო გარეთ, მართლა დასატესტოთ არ მინდა, თან ზამთარია, რამე თბილიც რო იყოს, კაი იქნება. და შეიძლება რამე ბრენდის ნაკაფ ვერსია იყოს, ამიტომ თუ დავინახავთ ეგეც, კარგი იქნება. მე მაქვს 54-55 ზომა. არ ჩამკულოთ კომენტარებში დაწერეთ. თქვენ რამ ხელა ფეხი ზომები გაქვთ? აქ ვერ ხვდები რა მნიშვნელობა აქვს Blacks და Black and White შორის, იმიტომ რომ აი აი აი. ოუ, Black ცოტა დონეა. დავაჭიროთ Bias. ოკეი, ესეც დაემატა ჩვენს სიას. მოდი ახლა ამ ყველაფერს გამოვწერ და დაგიბრუნდებით უკვე როდესაც ჩამომივა ეს ყველაფერი. თუმცა არ დაგავიწყდეთ, თუ თქვენს გამოიწერთ, ჩაწერეთ ეს კოდი promotion-ში. და გექნება თქვენს 50%-მდე ფასდაკლება. საკმაოდ კარგი რამ არის. გადავიდეთ იქ, სადაც უკვე განყუთავ და რევიუს გავაკეთებ ამ ყველაფრის სის. სის. ამ ყველაფრის, ამ ყველაფრისას. სის. ამ ყველაფრის. წავიდა. დაგიბრუნდით, მეგობრებო, ჩემი განყუთვის ვიდეოთი. გავიდა რაღაც პერიოდი და ჩამომივიდა ამანათები საკმაოდ ბევრი, თუმცა რაღაც როგორც ჩანს ვერ ჩამოვიდა ამ დროში, შეიძლება შემდეგ ვიდეოში განვიხილო, შეიძლება საერთოდ გამოვტოვო. იმიტომ რომ საერთოდ არ ჩამოსულა და არ ვიცი რას უზავო მას, თუმცა რაც ჩამოვიდა მაქვს აქ და ხო აი განახებთ ყველაფერს რაც მაქვს. აჰა. ეს ყველაფერი რაც აქ მაქვს. ხო. როგორც დაინახეთ რაღაც უკვე განყუთე და უკვე ნახე რა იყო ეს არის ეს დამტენი quick charge რომელიც აჰა რომელიც თუ გახსოვთ გამოვწერე 4 პორტიანი 4 შესაერთებლიანი მაგრამ ჩამომივიდა რატომღაც 3-იანი ეს არის თავარია quick charge აქვს ტენის კარგად და ნუ ეს მინდოდა მე თავარია ახლა დიდი პრობლემა არ არის ჩემთვის ეს 4-იანია თუ 3-იანია თუმცა იქ იყო 4-იანი და ჩამომივიდა 3-იანი ერთი ეს არის მაგრამ ხო ან მუშაობს თავარია ყველაფერი რიგში აქვს წობრში. გადავდეთ ახლა შემდეგზე. დღეს რატომღაც გრძნობა მაქვს რომ გამოვიყენებ ამ დანას. სამანათების ასაჩეხავად. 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 და კომენტარებში ასაჩეხავად თუ ასაჩეხავად. გადავდეთ შემდეგ ნივთზე. ჩვენ შემდეგი ნივთი გვაქვს
ამანათი რომელიც ძალიან მაინტერესებდა რა იქნებოდა როგორი იქნებოდა ეს არის smart საათი რომელიც პატარა რა ვიცი პატარა საყვარელი ყუთში ჩამომივიდა ეს არის სულ რაც არის აი ხელის ხელაც კი არა ეს აი პატარა ყუთი აქ როგორი უნდა ეწეოდეს საერთოდ smart საათი არ ვიცი თუმცა ნახოთ ესე არის როგორც იყო გავხსენი საერთოდ ხელი არ მეხლი უბრალოდ ეს გავჭერი რომ ვიდეოში არ დამჭირებოდა გაჭრა თუმცა ეს არის რაც არის როგორც ჩამომივიდა როგორც ჩან სამოვარ და აქედან საათი ისევიდან რაც ემაგრება ამიტომ ნახოთ დიდი მნიშვნელობა არ აქვს თავია გატეხილი და რაღაც არ არის ეს არის პატარა smart საათის თავი როგორც ჩანს და აქ უკვე მაგრდება ესენი რაც შიგნით დევს შიგნით არის კიდე მენიუალი მუშაობს. ოკეი. მოდი ცოტა ხანი გავთიშო, არ ვიცი როგორ უნდა გათიშვა, იმიტომ რომ და უნდა ავაწყო ჯერ. ძალიან მალე ჩაერთო. არ ველოდებოდი. მომხელო ვიბრაცია ქონდა, გული გამისკდა. კიდე შიგნით არის ეს ინსტრუქცია თუ როგორ უნდა მუშაობდეს smart saat. თუმცა ერთი რამ რაც აქედან დამჭირდება, ეს არის აპლიკაცია, რაც უნდა დავაყენო ტელეფონში. დანარჩენი ეს არ მჭირდება. აი ეს, ესენი უკეთდება ამას. მოდი ამას ავაწყო ხცებ. აჰა, ეს მარტივი შესაძლებელია საკმაოდ. თუმცა რა ვიცი ამის გამოძრება და შეერთება როგორ იქნება, არ ვიცი, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს არის USB რითიც იტენება. თეორია გაფჭებული არ არის და როგორც დაინახეთ ხელში ჩამერთო. და ხო, ეს არის ჩვენი smart საათი, როგორც ხედავთ. ცოტა თარ გამოიყურება დიზაინი მომწონს, პატარა არის, კომპაქტური. როგორც ჩანს აქვს ამას სკანერი პულსის, ხელსეც კარგად ჩდება, აქვს ამას სხვადასხვა დასამაგრებელი. ნუ ზოგი არის მაგნიტური, ზოგი არის ну кнопкасе захя хилакс ასე თუმცა ესეც კარგია ну ამ ფასად რო გამოიწერ smart saat ამაზე როგორ უნდა იწუწონოს სირცხვით მოდი ჩავრთოთ ამჯერად და ნახოთ რა იქნება ამ ხელა ვიბრაცია რატომ აქვს სენსორზე არ არის ეს smart saat-ი ანუ ესე არ გადადის არაფერს არ შვება არის უბრალოდ ამ ღილაკზე რასაც თუ დავაჭერთ გადავა ამ ღილაკით ყველაფერი მუშაობს ისე აქ მქონე. მოდი სადოთ ეს პულსის ფუნქცია რამდენს გაზომავს და რამდენს იპოვის წელი. აი ზომავს უკვე 72 69 ნაის 73 ეს მოძრაობს ესე რაღაცებს აკეთებს ანუ როგორც ხედავთ ანუ ერთ ადგილას არ ჩერდება თუმცა თუ გაჩერდება და გამიზომავს პულს სწორ კარგი იქნება. გაჩერდა 65-ზე. არ ვიცი სწორია თუ არა, მაგრამ თავარია მუშაობს და გაზომავ. ეს საათი როგორც ჩანს მუშაობს, ამაზე პრობლემა არ მაქვს. დროს სწორად აჩვენებს მგონი. კი, დროს სწორად აჩვენებს, შეიძლება თქვა ჩამგივიდეთ, მაგრამ გასასწორებელი იყოს, არ ვიცი. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. ღმერთო. შემდეგი ნივთი მაქვს ეს Bluetooth speaker-ი, რომელიც გამოიწერე Wish-დან. მაგრამ როგორც ხედავთ, მე რაც გამოვწერე იყო ცოტა სხვანაირი, ცოტა, აი ოდნავ სხვანაირი. თუმცა ჩამომევიდა რაღაც ბურთი, რომლის ფასიც გადავამოწმე Amazon-ზე, მოუწევნე ეს სპიკერი რაც ხელში მიკავია და მის ფასი იყო $50. ნუ არ ვიცი, ვერ ვიტყვი რომ სწორი რამ გააკეთა ვიშმა, მაგრამ მადლობა ოჩახუშ, აია, ასე ფასი დაუკარეს ხელში, აია, ფასი. საკმაოდ მაღალია, მოდეს. საკმაოდ მარტივი გასახსნელია. და მოდი ნახოთ ჩვენი დიდებული სპიკერი. ოკეი. დასადებიც მოყვება, როგორც ჩანს. ვაუ. ეს დასადები არის რეზინის, ესე დასადები შეიძლება მანქანაში დაგიტანოთ ზოგადად, თქვენთან მაგიდაზე სადაც კიდათ. და ეს არის ჩვენი სპიკერი. ხმა არ ვიცი როგორი აქვს, თუმცა დავტესტავ და თქვენც დაინახავთ როგორი ხმა აქვს. აქ ვერდება როგორ ჩანს USB აქაც. იყო Power-ზე. და როგორც ნახე მე Amazon-ზე ცალ-ცალკე სპიკერებია. თუ იცით mono და stereo, ესე იქნება mono და ესე იქნება stereo. ძალიან ორიგინალური რაღაცა, ანუ გამიკვირდა ესეთი რაღაც რომ ჩამომევიდა და მოდი ეს არის სპიკერი გადავიდეთ უკვე შემდეგ ნივთზე. არ მინდა დიდი ხანი გავჩერდე ამაზე. კარგი, შემდეგი ნივთი რაც მაქვს არის ეს ამერის ლენზი.
კამერის ლინზა, რომელიც ჩამოვიდა და გამიკვირდა ესეთ ესე იაფად რომ გამოწერდა მართლა რომ ჩამოვიდა, მოდი გავჭერათ და ვნახოთ. ო, მიხარია ეს დანა რომ ჭირდება ვიდეოში. განსაკუთრად. როგორც ხომ ამ დანას რო. ოუ. გავხსნათ ეს ჩვენი დიდებული кейსი, ნახოთ რა არის შიგნით. რაგუ აი ამას ნახეთ არეულდი. დიზაინი მომწონს საკმაოდ, მოყვება შტატივი. ესე რამე ვეცი 6 ლარი მე ვეცი მგონი ხო? ანუ რამე ვეცი არ მახსოვს, თუმცა იმდენი რაღაც მოყვება, რომ გადაფარა, ანუ ამ ლინზის ფასი რა. შეიძლება მარტო ესეთი შტატივი ნახოთ 6 ლარად და არ ვიცი, რანაირად ღირს ეს ყველაფერი 6 ლარი, თუმცა ჯანდაბა. ეს არის პატარა შტატივი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ფოტოების გადასაღებად. ოკეი, ეს პატარა შტატივი, ეს არის როგორც ჩანს დიდი ლინზა, 12x, კი, 12x, რაც მინდოდა ის არის ზუსტად. არის აქ შტატივზე დასამაგრებელი ტელეფონის ჩასადები. მოდი ამას დავაყენებ. არის აქ სხვადასხვა ლინზები, ეს ალბათ იქნება ფიშაი, იმიტომ რომ დიდია საკმაოდ. ხო. ფიშაი ლინზა არის ეს, განახეთ რა შვება და რას ნიშნავს. ეს არის პატარა არ ვიცი რა არის, არაწერია, თუმცა ყველაფერს ნახავთ. და ეს არის ყველაფერი, როგორც ჩანს ამას ასევე მოყვება პულტი. რითიც გადავიღებ ფოტოებს და ვიდეოებს ტელეფონზე, საკმაოდ კარგი რამ არის ესეც რომ მოყვება, არ ვიცი, ამას შევფასებდი, არ ვიცი, 10-დან 10, იმიტომ რომ ძალიან მაგარია, ძალიან ისეთ რაღაცები მოვიდა ზუსტად, რაც მინდოდა და რასაც არ ველოდებოდი. შემდეგი ნიუტი რაც ჩამომივიდა, ცოტა უცნაურია, თუმცა ეს არის დოვიჩ წერია, მაგრამ არ ვიცი, დოვიჩ არის, დოვიხ. ეს არის დოვიხ. ეს არის დოვიჩ ფირმის წვერის სავარცხელი. როგორც ხედავთ, ეს არის მენიუალი, სადაც წერია რაღაცები ამ თმის უთოზე, თმის სავარცხელზე. როგორ შემეშალა? თმის უთო არ არის. სწორი, რა. ეს არის ჩასადები, თმის უთოსი. სავარცხლის თმის წვერის, რა თმის? ეს არის ხელთათმანები? არ ვიცი, რატო არის ხელთათმანები საერთოდ აქ? შეიძლება, რა ვიცი, ცეცხლ გამძლეა, ვითომ, არ ვიცი. შეიძლება რაღაც უცნაური ის არის. კარგი, თავარი რამ რაც აქ არის, ეს უნდა იყოს. ის წვერის, ვაიმე რა თქმის. წვერის სავარცხელი. ხარისხი მომწონს საკმაოდ, აი შეხედეთ ჯერ მარტო ამას. როგორი დიზაინი აქვს, ეს ყველაფერი ძალიან რაღაც ანუ ლამაზია, არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან ხარისხოვანს გავს და ეს არის, რა ვიცი, წვერის სავარცხელი, მეც ამაზე ვერ ვიტყვი რაფერს, ახლა რა თქმა უნდა, ვერ დავივარცხი, იმიტომ რომ პატარა თმა მაქვს. თუმცა ხო, შეიძლება ოდესმე გამოვიყენო და თქვენ დაინახოთ ეს. გადავიდეთ ბოლონებზე. ეს არის ბოლო რამ რაც ჩამომივიდა და არ ვიცი რა არის ეს თი. აა, ეს ალბათ ჩამომივიდა ჟაკეტი, რაც გამოწერე. ჯეკ დენიელსის თორცდები 16 დოლარზე რაღაც. და მაი გად. ოკეი. ეს უკვე მაინტერესებს ძალიან რა იქნება, იმიტომ რომ დასმელი არასდროს არ გამიწერია ვიშიდან. და ძრავ. არ ვიცი თუ ხედავთ, მაგრამ ეს ის არ არის, რაც გამოვწერე. მე გამოვწერე ჟაკეტი ჯეკ დენიელსის, თუმცა ჩამომივიდა რაღაც ჟაკეტი, რომელსაც მარკა არ აქვს, ნუ ეს კიდე კარგია, ჯანდაბას არ მინდოდა ის მაინც და მაინც ჯეკ დენიელსიანი. თუმცა ჩამომივიდა ეს ჟაკეტი, რომელსაც აქვს ტყავიც არ არის, რაღაც ჭაჭუნობს ეს გამი, ტყავიც არ არის, რაღაც ანუ ნაჭერი არის გონი, ანუ ტყავს, მაგრამ რატო ჩამომივიდა ეს? აუ, ამის ფასი არ მომიძებნია, მე უნდა ვნახო ამის ფასი შეიძლება. ან უფრო ძვირიღის, ან უფრო იებთ. ზომა ესი, მეგობრებო, ზომა ესი. მე როდესაც ემი მჭირდება, ნუ ესაც ვიცმე ხოლმე, მაგრამ ჟაკეტი მაგალითად ემი მინდა. ჩამომივიდა ესი ზომა. ალბათ გაინტერესებთ ამას
ჩავიცმევ და განახებთ თუ არა, რა თქმა უნდა, არ განახებთ. რატომ და განახოთ ეს ჟაკეტი, რომ ჩავიცმევ როგორ მექნება. საერთოდ არ ვამაყობ ამით. ეს არის რაც ჩამომივიდა, როგორც ხედავთ, აუდგე, ადგომაც არის საჭირო. ეს არის რაც ჩამომივიდა, არის ჟაკეტი ჯიბებით და ტყავის პლავებით. რომელიც ტყავი არ არის, ნაჭერია, არ ვიცი, მაგრამ უკვე მცხელა, არ მომწონს ეს ყველაფერი. მაქვს პატარა, როგორც ხედავთ, წელში არ მაქვს პატარა, წელში მაქვს ზუსტად ჯდება, ისე როგორც მინდა რომ ჟაკეტი ჯდებოდეს, თუმცა კლავებზე არის სასწაულად პატარა, არ ვიცი, ვისთვის არის ეს ჟაკეტი, იმიტომ რომ თუ წელში არის კარგად, ხელებში უნდა იყოს კარგად, მაგრამ არ არის. რა თქმა უნდა, ყველა ვიშის ვიდეოში უნდა იყოს ერთი ჯამ, რაც მეორეს მომისლის. რაც იმეც გამიცრუებს და რაც იმას არ მიმაღებნებს, რაც მინდა. კარგი, მოკლედ ამაზე მივიწერვ ის, რომ უკან დააბრუნონ ის თანხა, ან თავიდან გამოგზავნონ ის ნივთი, რაც გამოუწერე, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი საქციელი, ეს რა არის საერთოდ, არ ვიცი რა არის. თუმცა ხო, ეს იყო ვიდეო, ვის მივიწერ ამაზე. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიკეთ, ასევე თუ გინდათ გამოწერა, გამოიწერთ ამ კოდით. შეგიძლიათ გამოიყენოთ ჰანიც, რომელიც იმ ვიდეოში გადავიღეთ, თუ როგორ გამოვწეროთ ვიშიდან, ლინკი იქნება აღწერაში და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. აუდგებოდი, მაგრამ შემომეხეო წელზე, ამიტომ კარგად. ხო, ეს იყო ბორნატო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ დალაიკეთ, გამოიწერთ არქი და გადადით შემდეგ ვიდეოში, რაც გამოჩნდება ან აქ, ან აქ, ან იქ იცადმე რა. და დალაიკეთ, რომ ეს ძალიან არ შემცვლის. იმედია მოგეწონათ ვიდეო და გნახავთ შემდეგ ვიდეოში.